მოგესალმები მეგობრებო, მე ვარ გიორგი ხინგავა, ვარცმენა დაქვეითებული, ზოგჯერ მეტყველება მიჭის ასე თუ ისე, ვესტები რომ ერთმანეთი გავგო რასთან გვაქვს ამ საქმეში და ასე შემდეგ. თემა ეხება სააკაშვილი მასონური გეომეტრია. დავიწყე. ესე იგი, მიხეილ სააკაშვილი ოფიციალური Facebook-ზე მისი ჩარჩო სურათით სადას ქუდი აფარია და აქ წერია 95. ეს ქუდი არის სიმბოლურად კვარტალი 95 სტუდია კომედიურის გადაცემა, რომელიც ცნობილია, რომ ეს ზელენსკი იყო კომედიურის გადაცემაში და რა თქმა უნდა ეს ზელენსკი პრეზიდენტი გახდა უკრაინა. და მოდით დავაკვირდეთ ამ სიმბოლო 95, მიხეილ სააკაშვილის მისი სიმბოლო. მისი პარტია, რომელიც ჰქვია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, და ახლა გადავიდეთ ქართული ასომთავრულის ანბანი. ესე იგი, მისი პარტიის სახელი, რომელიც პირველი ასო იწყება ENM, ანუ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, სადაც პირველი სიტყვა რო იწყება ENM. ხდებით? და ციფრებით მიხედვით იწყება E5, N40, M40. ჯამში გამოვიდა 95. ეს მისი ფიგურაა. და შემდეგი 95 ხომ მივიღე ეს ჯამი, ისო ქართული ასომთავრული ანბანით. და გამოდის J90 E5. ანუ გამოდის J. რას ეხლა ამ სიტყვას უცნობია, ხო, J რას ნიშნავს? მაგრამ გავაგრძელოს ინფორმაციას. ესე იგი, კვარტალი 95 ვიკიპედიაში ვნახოთ, როგორ გამოიყურება ეს ქალაქი. და აი ეს არის მეგობრობო, ზუსტად ეს ადგილია. და დავაკვირდეთ რა დევს ამ ფოტოში. აშკარად რომ ძველია, მაგრამ სანახაობა. ესე იგი, სანახავია ეს სიმბოლო. ლომია, კარგად ჩანს ლომი. და თან ინგლისურად იწერება, როგორც ნათა, მე ინგლისურად ვერ ვთარგმნი, ისევ გაჩვენებ ნაწერს. ეს ქართულად ითარგმნება პეჟო. ანუ ნახე, ეს პეჟო რო ქვია. მე როგორც გავშრიფეთ იმაში, რო ჟუ და ე ხო არის? ანუ პეჟო რო გამოვიდეს ხოლმე ამ სიტყვაზე რა, პეჟო. მიხვდით? ხო, კიდევ სანახავია გერბის სიმბოლო. აი აქ ხედავთ თქვენ, ნახე როგორ გამოიყურება გერბის სიმბოლო. თქვენ ხედავთ რკო და მეორე არის დენთის შესანახადი. რაღაცა წერია, შეგიძლია გადათარგმნოთ. შეგიძლია ვიკიპედიაში ნახოთ. დენთის შესანახად არის ესა. არის ეს ტყვია.
ხო, აი ეს ყველა გამოდის რომ ეს ყველაფერი არის ომი, როგორც გითხარი ადრე, მესამე მსოფლიო ომია და აი ამით ხდება. მიხვდით? ხო და ეს რკო არის, როგორც გითხარი ადრე, კოდების გაშიფრვა. ისე რომ გამოვიდეს კორ ონა. მიხვდით? კაი, გადავიდეთ პეჟო. რა თქმა უნდა, ეს პეჟო არის მანქანა და რა თქმა უნდა, ეს რეკლამა არის ნაჩვენები უბრალოდ რასაც მე ვშრიფავ, ესე გამოდის ყველაფერი, ისე რომ ჟე და ე და იმის მიხედვით რომ მოვიპოვეთ, გამოვიდა პეჟო. მიხვდი რასაც ვიგულისხმე? ეს პეჟო რა ინფორმაციას ამოგვიგდებს? ჩავწეროთ ისევ ვიკიპედიაში პეჟო. ესე იგი, ეს პეჟო არის მანქანა სხვადასხვა სახით, უძველესი მანქანები და ახალი მანქანის გამოგონილი და ასე შემდეგ. თუმცა პლიუსი ველოსიპედი, ეს უკვე სანახავია, იმიტომ რომ ეს ისე გასაშრიფია. ესე იგი, მიხელ სააკაშვილი ველოსიპედი დადის. ხოდა ჩემთვის ნაცნობია ის, რომ ჩემი ველოსიპედი ეწერა კორონა და ბრავო 21. თქვენ ნახავთ ვიდეოში. აი ასეთი რამე ხდება. მოკლედ ბევრი ისეთი რამეები ხდება. ეს არის მასონური გეომეტრია, რასაც კეთდება ამ სოფლიოში. ეს ისეთი ჩუმად არის დაფარული, რომ ხალხმა ვერ ჩაწუდება, ვერ მიხვდება, ვერ იაზროვნებს და რაღაცაზე, ასე იცის ხოლმე. ამიტომ თქვენ შეგიძლია ამოცნობა, ხედვა, ანუ თქვენ შეგიძლია მასონურის გეომეტრის ხედვა. თქვენ ყველა შეგიძლია დაინახოთ. ოღონდ თუ ყურადღებით დააკვირდები, ისე თითქოს დაინახოთ, რაღაცა შენიშნეთ და ასე შემდეგ. ამიტომ მეგობრებო, საჭიროა, რომ თვალით ყველაფერი დაინახოთ. აუცილებლად უნდა დაინახოთ ყველაფერით. მადლობა ყურადღებისთვის. და რა თქმა უნდა, შემდეგი ვიდეო ნახავთ.